მოგესალმებით ძვირფასო აბიტურიენტებო, მინდა გითხრათ, რომ თქვენ ბრძანდებით ეროვნულ გამოცდებზე. დაიწყო, ასე რომ წარმატებები მინდა გისურვოთ ყველას და ერთი რამე მინდა გითხრათ კიდევ უფრო სწორად გაგაფრთხილოთ, რომ აი არ შეეცადოთ გადაწერას, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ფიზიკურად გადაწერას, იმიტომ რომ კამერებიც გაფიქსირებენ და მეც აქა ვარ ძალიან ფხიზლად გადევნებ თვალყურს, ასე რომ შეგიძლიათ დაიწყოთ მუშაობა და ძალიან გთხოვთ არავითარ გადაწერას არ გქონდეს ადგილი. გთხოვთ დაიწყეთ, იმუშავეთ, დაწერეთ. ბაი მე უნდა შემიშვათ გენაც. არა, ვერ შეგიშვათ, როგორ გიადრე. ბაი მე ბავშვ წყალი დამრჩა უნდა შეუტანო. არა, ვერ შეგიშვათ. ბაი მე არა, უნდა შევიდე გენაცვალი არ. ბაი მე ნერვიული ბავშვია ძალიან, პირი უშრება ხახა, მშრალი გეფიქსები უნდა შეუტანო, შვილო. აკრძალულია, ქალბატონო, ვერ შებრძანდა. როგორ აბა რა გავაკეთო, ბავშვს წყალი უნდა და. ძალიან და ესე წყურვილის გარეშე ვერ. ბაი მე არ შეუძლია ესე ძალიან ისინი ემოციური ბავშვია და გამატანე. არა, ვერ შეგიშვათ, ქალბატონო. ბაი მე აბა რა გავაკეთო. მართლა რაღაც რომ თქვენ მანახეთ უბრალოდ რომელი ბავშვია. მანახეთ. აბა როგორ დაგანახო? მანახე, აბა რომელია? აი, იქ, აი დედა, აი ხელს მიქნებს, ნახე, პირი გააღე. აი, პირის რო აღებს ეს არის? ხო, პირს რო აღებს. აჰა. აი, ეგ არის. მამი, კიდე მინდაო, კიდე მინდაო. არა, რა იყო, რა ჭამა, ეგეთი მარილიანი რო არ ყოფნის. აბა. აჰა, არ მენაღება. კაია. დახურე დედა პირი უკვე. დახურე. მე დიდი მადლობა გენაცვალე, დიდი მადლობა. ალო. მოიცა დათო, ესე იგი მესამე პასუხი მიხარ რა. ახალგაზრდა. გამარჯობა. ახალგაზრდა, თქვენ გეუბნებით, კაცო, რას აკეთებთ თქვენ? ნორმალური თუ ხართ, თქვენ რას ლაპარაკობთ? თქვენ მობილური ტელეფონი როგორ შეიძლება? ამას დაგიბრუნებთ გამოცდის შემდეგ. იმუშავეთ. მეც მაგას არ ვამბობ. აი ყოჩა. თუ შეიძლება ხელს მომიშლით რა. ბიჭო, მომისმინე. მესამეს პასუხი მიხარი უცბად. უცბად მიხარ მესამეს პასუხი, ხო? კვადრატში აყვანი. რა შვები, კაცო, შენ? გამარჯობა. რა გამარჯობა, კაცო, შენ ნორმალური თუ ხარ, რას აკეთებ რა? ვაჰაი. რას აკეთებ, კაცო, ტელეფონი როგორ შეიძლება? მეც ამაღას არ ვამბობ. აუჩ. შენ ეს არტეს და რომ მოხსნეს ხო შეიძლება? დაწერას თუ აპირებთ, კარგი იქნება თუ მოხსნით თავი. რას? არწივი ბუდება. არწივი იძახეს ბუდეს, ბუდე ესე იგი 4 კვერცხ კვადრატს მინუს მომისმინე. რა შვები, კაცო, შენ ვინ არა მიშავს. შენ ნორმალური თუ ხარ? მომეცი აქ დაწერე თუ რამე შეგიძლია, შვილო, აბიტურიენტო, დაწერე ისე თუ რამე შეგიძლია, ვინ ახარ, კაცო? არ მომკლა მან. არ რათი შემოიტანა, ამ ხელა ტექნიკა, რათი შემოატანა. ვინ ახარ, გერაცო? მუტანი ვარ. რა შუაში? ფურცელი გამაუცვალი ახალი ავიღე, მუტანი ვარ უკაცო. რა ფურცელი გამაუცვალი? კაცო, შენ ნორმალური თუ ხარ, მოდი აქ. იყოს ეს შეხეთე შპარგალკა შემოუწ. გადი გარეთ. გადი გარეთ, კაცო, ოფიციალ არა ის ავიღე. დადგეს სცენა. ნიკოლოზ ბიძია. რა გინდა? რა გინდა? რაღაცა მომეხ. რა მოგეხმარო კამერები გაფიქსირებს და ისა. შავი ჩემი. შენ არ მოგამზადე, მე არ გასწავლებ. არ გამზადდი, მე შენ არ გამზადდი. ხო, მაგრამ ავიჭერი. რა გინდა მოთხარი რა? ნიუტონის მესამე კანონი. ა? ნიუტონის მესამე კანონი. არ გასწავლე ნიუტონის მესამე კანონი. ხო, პირველი და მეორე მახსოვს, მაგრამ ის მერე წვილი რო ხარ პირველი და მეორე თუ გახსოვს მე უმატ ერთმანეთს გამოამესა. ბანათელი რომელია ბანათელი? ვინა კაცო, შენ ვინა ხარ შენ? წერილი მოუტანე ბარათელი. რა წერილი მოუტანე კაცო? ხელს მომიწერს და გავალე. ვინა ხარ? რა წერილი? პოსტალიონი ვარ, პოსტალიონი ვარ. დავიკითხავ. მომეცი, აგერ წერილი კაცო. იყოს წერილია, რა გინდა შეყარებული წერილია კაცო, რა გინდა ადამიანს სიმბოლოს უნგრე. გადი, გადი. ბარათელი რომელია? გადი, გადი. გადი გარეთ. შენ ბარათელი. ახლა თეატრალური წარმოდგენის დადგმას წაგეკითხა ერთი წიგნი ჯობდა. მე დრო თუ არ მეყოფა, ხო დამიმატე. ვაიმე შვილო, ვაიმე, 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 ვაიმე. რა ხდება, არ დამთავრებულა? ხო, წყურია. არ მინდა კაცო, ვაიმე შვილო, რა მოხცეს რა? როგორ ჩემი შვილი იტანჯება, ისე უნდა დავიტანჯო. რა ვქნა სხვანაირად არ შემიძლია, რა ვქნა დედა, ვაიმე. გივი მიყიდა სამი ვაშლი, ოთხი მსხალი და ერთი ქლევი რამდენი უყიდია სულ? 18 რა ვიცი შვილო, ვაიმე. ტყიდან გამოარდა ჟირაფი. რა არის თხა თუ მარტორქა? მარტორქა ალბათ რა ვიცი, რა ჯანდაბა. მერსედესია სწორი თუ მერსედერსი? მერსედერსი ალბათ. მოტურია. ვაიმე შვილო, ვაიმე. ვაიმე. ვაიმე დაწნანდი. ამეტო ნერვიულობას გაწევს. რა ვქნა, როგორ ჩემი შვილი იტანჯება ისე უნდა დავიტანჯო. ამეტ არ შემიძლია უბრალოდ კაცო. ვაიმე შვილო. ეხლა მე ვაფშე არ ნერვიულობ თუ მაკვირდებით რა. დავდივარ ჩემთვის აქ ყალთაო პორება. როგორ არ ნერვიულობ, იმიტომ რომ მესამე წელია აბარებს ჩემი შვილი რაც. მესამე წელია აბარებს გამოცდებს წელს ეხლა ისეთი მომზადებულია, რაზე უნდა ვინერვიულო, ისე მომამზადე, რას ლაპარაკობ. ალბათ ამზადებდი თქვენ ინგლისურში ანუ რა თქმა უნდა უნარებში როცა ბავშვი მომზადებულია. ბოქსი, კარატე, კიოკუშინკაი, აიკიდო, რა ვიცი, ყველა სპორტის სახეობები, რომელიც უფრო მარტივად აითვისებს და გამკლავდება. გაიდე დედამისშვილი რომელიმე ნიშანი არ დაუწეროს. ჩააბარებს მე. რა თქმა უნდა, რომელიმე არ დაუწეროს ერთი რა. სასწაული. გოგონა, თქვენ ახალგაზრდა. ბატონო. აბზადით და გაბზანით გარეთ. რატო? აბზადით და გაბზანით გარეთ, რომ გეუბნებით. რატო უნდა გავბრძანოთ გარეთ? კარგი, მაშინ ამოიღეთ ის შპარგალკა, რომელიც ჩაიცურეთ აქ გულკერტის არეში. რა შპარგალკა არ მაქვს არაფერი. გეუბნებით ამოიღეთ შპარგალკა, რომელიც აი აქ არაფერი არ მაქვს. ნუ მაიძულებთ რომ მე თვითონ ჩავყო ხელი და ამოვიყო ეგ აღიქვული შპარგალკა. გეუბნები, ნუ მაიძულებთ. მე რას ლაპარაკობთ? თქვენ რო აქ ხელი ჩამიყოთ, მერე ცოლად ვიღა მომიყვანს. მომისმინე, მე ჩავყოფ ეხლა ხელს და თუ ვერ ამოვიღე შპარგალკა, მე მოგიყვან ცოლად გარანტირებული. მე მოგიყვან ცოლად. აი ეგეთები ხართ თქვენ. შარშანაც მეუბნებოდა წინა გამომცდელი ცოლად მოგიყვანო, მაგრამ ჩამჭრა კიდევაც და მიმატო. კარგი, ნუ ნერვიულობ, წყალი. კარგი, დაწერე და გაკვირდები, ცოდე არ დავინახო რომ მეგობრებო, ჩემო თანამემამულენო, ქართველო, რა გვიჩება ეს მთავრობა, რა დღეში ვართ, რატომ გვაწამებენ, რა უნდათ ამ ტერორისტებს, ამისთვის ვიწყალეთ, ამისთვის ვიბრძოლეთ, რას გიკეთებენ, გვაუბედურებენ, ეს ხომ ნათელია, ეს ხომ ისევე ზუსტია, როგორც ეუდრის mc კვადრატს. საცილებული მიტინგია გენაცვალე. რა არის საცილებული მიტინგია? ეს აი ესე ზამისმიერი მეთოდები. აი ესე მიმართალე. ესე დედა, ასეთი გამოცდები არ მინახავს. ვაიმე. გადაწერა არ დამირახო, გეუბნებით? დედაშვილო რას იზავდი? ბოდიში არ და. სხვათა შორის ჩემი შვილიც მე-6 წელი აბარებს. მე-6 წელი ერთად ვაბარებთ და როგორც საკუთარ სახლში ისე ვგრძნობთ რა თავს. ისე ვგრძნობთ თავს. დედა, ისა, ყველაფერი კარგად დავწერე და ყოველთვის წყალი უნდა გადავიღო. ხო დედა, ხო. ის საკუთარი. ვაიმე მოგიყვებ დედა დამრჩა შვილო. აი, იყოს, ვაიმე რა გავაკეთე? ისე მოიმშრალე შვილო. არაფერი. გადავიღე, განუა ჩვეულებრივ. მიდი დედა, მაინც როგორც სახლში ისე. დამჭერად არ. რამდენ სიკეთე კირაში? ბატონო? არაფერი კაცო. რა ქენი მოდი? მე ვერაფერი. წამოდი დროს წამოდი სახლში. წამოდი მე. ხო, წამოეთრიე სახლში გარდა. მამა რა ქენი რა ქენი? დავწერე მამა და ისეთი ჭკვიანი ხარო, ეს მაჩუქეს და ესე მითხეს, ეს არისო, ჩვენი საქმეო, სწავლა არ გინდაო? არაო. მე რო ჭკვიანი ვარ, შენ რო სწავლა არ გინდაო, პირდაპირ იმუშავეო. მართლა ეგ არის შენი. მართლა ეგ არის შენი საქმე. დავაი აბა. რა ჭკვიანი ვარ, აბა. აბა რა ჭკვიანი. ვაიმე მეც ამ ნერვიულდი რა მოხდება. ეს რა გამიტანებია ბავშვისთვის კაცო? რა მოხდა ხომ მშვიდობაა გინაცვლი. აი არაყი მე მედო და არაყი და წყალი მედო კაცო და რა მოხდა კი მაგრამ შემიძლია დაგეხმარო. აღარ შემიძლია კაცო მე რა მერამდენად კაცო მერამდენად დამემართა ეს ახლა. გოშ გავატანე არაყი შიგნით რა დათვრება ის რა ჩემ ფეხების დამწერი. ვაიმე რა რიდგის ჩვენო რა სულიერად დაგეხმარები გვერდში და სულიერად კაცო მე დაეხმარე კაცო. გაკელი მითხარი ნორმალურად კაცო რა დაწერე ჩააბარე ხო ვიცახდი ბრალია გადალევდა რა ხელი ჩააბარე გოლია ეროვნული გამოცდები ჩავაბარე მეორე ხომი უკაცრავად ერთ-ერთ აბიტურიენტს დარჩა წყალი. შენ გამომცდელი ხარ? თქვენია? ცოტას მოსვამ. ვინც გამოიაროს და ჩააბაროს, გაუმარჯოს. ყველას გაუმარჯოს. ყველას. რა აქნა ბოლო-ბოლო ჩააბარა ამან თუ რა გააკეთა, ვერ გავიგე. თუ გულაო ხდი თუ რა. ის და ბოდიში რა მაინტერესებს თქვენთან რა ეს წყალი სად აიღე? ჩემი წყალია კაცო სახლიდან წამოვიდა. მართლა ონკანში მოჭხრიალე? სოფლის წყალია. მართლა ჩემი სოფლის წყალია. მე რა ყოფილი ეროვნული გამოცდები? არის. ბავშვის.